დღევანდელი აქციის მიზანი არის კიდევ ერთხელ გაახსენოს დღევანდელი დღის მნიშვნელობა ყოველას ხელისუფლებას, საზოგადოებას და ისაუბროს ვარდების რევოლუციაზე. აი თქვენთვის რომელი კადრია, რა სიმბოლოა დღევანდელი დღე ყველაზე მეტად? პირველ რიგში დავიწყოთ ამ დღის შეფასებით. რა მასშტაბის მოვლენაა თანამედროვე ისტორიაში საქართველოს? წარსული იმისთვის არსებობს, რომ აწყოზე ზეგავლენა მოახდინოს. ამიტომ სანამ 18 წლის წინანდელ ამბავს გავიხსენებდეთ, ეს ჯაჭვი დღევანდელობას ასახავს. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ეძღვნება ტყვეობაში და პატიმრობაში მხოლოდ მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ამავე დროს იყო ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი მთავარი ლოკომოტივი. ადამიანი არის ტყვეობაში და მე ერთი ადამიანიც რო ციხეში ხარ, რო გახსენებს, უკვე გიხარია და აი ამდენი ადამიანი გამოვიდა დღეს, რომელმაც თელს საქართველოს შეახსენა კიდევ ერთხელ რამ შეცვალა დრამატულად ჩვენი ქვეყნის ცხოვრება. იმიტომ რომ და მთავარი ვარდების რევოლუციიდან რაც ჩვენ გამოვიტანეთ ხალხმა, რასაც დღეს ივანიშვილი ებძვის, არა მარტო იმ მემკვიდრეობას, არა მარტო რეფორმებს, არა მარტო ცვლილებებს, არა მარტო პროდასავლურ კურს, არამედ ეძვის მთავარს. ვარდების რევოლუცია იყო ხალხის კოლექტიური სურვილი, შეეცვალა და მან დაინახა, ხალხმა დაინახა, რომ მისი პროტესტი შეიძლება ქვეყანა შეიცვალოს, გაუმჯობესდეს. აი ამის ჩახშობას ვცდილობს დღეს, რომ ეს მირაჟია, თქვენ ვერაფერი ვერ შეცვალეთ, თქვენ ვერაზოს ვერაფერს ვერ შეძლებ. ამიტომ უნდა რომ გადაწეროს, ამიტომ უნდა რომ დააკნინოს, ამიტომ უნდა რომ ფეხქვეშ გათელოს ის ერთი დღე, რომელმაც შეცვალა საქართველოს ისტორია და არა მარტო საქართველოსში, რომელმაც შეცვალა ძალიან ბევრი რამე რეგიონში. და აი ამის ჩახშობა სურს, ხო გამიგეთ კარგად, რომ თქვენ არაფერი არ გამოგივად, მაშინ რაღაცა წაიფაფხურეთ, გამოგივიდათ, მაგრამ ეს არ არის. აი ხო ყველაფერი მაინც შებრუნდა. აი თავად მიხელ სააკაშვილის განცხადებებშიც არის ხშირად იგრძნობა ამის განმეორების სურვილი, როცა მოყავს ეს მხოლოდ ბოლო წერილს არ საუბრობ, სხვა მიმართვებშიც იყო, რომ რატომ არ შეგვიძლია ამის გაკეთება კიდევ ერთხელ, ამის განმეორება კიდევ ერთხელ. რამდენ რეალისტურია ეს ყველაფერი დღეს? თქვენ თავად თქვით, რომ წარსული ახდენს გავლენას აწყოზე. აი რამდენ რეალისტურია? მე ვფიქრობ, რომ ახლა აბსოლუტური რეპლიკაცია წარსულის ვერ ხდება და ის ხშირი ხაზგასმა ხდება ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ არჩევნები ყალბდება და მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ ვარდების რევოლუცია იყო თავისი შინაარსით გაყალ რეაქცია, ბოლო წვეთი რეაქცია ცისა გაყალბებულ, ტოტალურად გაყალბებულ არჩევნებზე. და ადამიანებმა თქვეს, რომ მორჩა დამთავრდა, ჩვენ შევიკრიბეთ და ამას აღარ გავატარებთ. აი ეს იყო ხო ვარდების რევოლუცია. მეორე და ეს თემა დღეს როგორც არასდროს აქტუალურია. მეორე საკითხი არის გეოპოლიტიკური კონტექსტი, ანუ რა იყო ვარდების რევოლუციამ რა მოგვიტანა ჩვენ, თითოეულ ჩვენთაგანს, ხო? თავარი ადამიანურად თქვათ, მოდით რა. ადამიანურად მოგვიტანა პერსპექტივის განცდა. სულ ერთია მაშინ ვისი მომხრე იყო, არა მომხრე იყო, მნიშვნელობა არ აქვს. პერსპექტივის განცდა, მომავლის რწმენა, მომავლის იმედი გაჩნდა. ამიტომ გვჭირდება დღეს ჩვენ ცვლილება, რომ ამ ცვლილება მომავლის პერსპექტივის განცდა დაუბრუნოს ადამიანებს, დააბრუნოს ადამიანები ნაცვლად იმისა, რომ აქედან გარბოდნენ, ხო? დაუბრუნოს პენსიონერს რწმენა, რომ სახელმწიფო მას მიხედავს და გაყინული პენსიის ნაცვლად ექნება ღირსეული პენსია. ეს მოლოდინი იყო. დაუბრუნოს ღირსება პოლიციელს, რომელიცაც მანამდე გაიშნიკებს ვეძახდით და შემდეგ პატრული იყო და დღეს სამწუხაროდ აქაც ეროზიას ხედავთ. დაუბრუნოს რწმენა და მომავლის და პერსპექტივის განცდა ჩვენს ჯარისკაცებს, რომელსაც მანამდე გეუბნები წრთნების გარეშე ფურცელზე არსებული ჯარი ყავდა, მაშინ როდესაც მერე პრაქტიკულად ნატოს სტანდარტებთან მიუახლოვდა. და ყველას მეუბნება მოწაფე სტუდენტს, რომელიც ცხოვრებას იწყებს, გაუჩინოს განცდა, რომ ფულის გარეშე შეიძლება ჩააბარო და მშობლების და პროტექციის გარეშე შეიძლება შენ წინწახვიდე. აი ეს ყველაფერი მოიტანა და ეს პერსპექტივის განცდა, და აი ამ პერსპექტივის განცდა გაიხსენეთ ხალხო, ვისაც უა ყველას ჰქონდა ეს განცდა და დღევანდელ დღეს თუ ჩვენ ამ ცვლილებას შევძლებ, ზუსტად ეს განცდა დაგვიბრუნდება, რაც თავის მხრივ ეკონომიკასაც დაძრავს და აი ამ კოლაფსური სიტუაციიდან გამოვიდა. ბატონო, თქვენ ჩამოთვალეთ მიღწევები და გვახსოვს? კი ბატონო. რა თქმა უნდა,
რა თქმა უნდა, მის ერთ-ერთი მთავარი კი არა, მთავარი ლოკომოტივი, ხო, გადაჭარბების გარეშე მე არ ვაკნინებ არავის ღვაწლს. პირველი რიგში ხა უამრავი ადამიანის იყო და პოლიტიკური ლიდერების, მაგრამ მთავარი პასუხისმგებლობა და მთავარი ლოკომოტივი მიშა იყო სააკაშვილი. ბატონო, ბატონო გიგა, მიღწევები ჩამოთვალეთ დღეს დგას და მის თავისუფლებას ითხოვს. თქვენ ჩამოხსენით, ჩამოთვალეთ მიღწევები ვარდების რევოლუციის და ბუნებრივია ეს დღე კონკრეტულად 23 ნოემბერი ვერაფრით ვერ დაკნინდება, თუმცა უნდა ვახსენოთ შემდგომ გადაცდომებით, მაგალითად როცა დასავლელმა პარტნიორებმა დაიწყეს კრიტიკა და იყო ასეთი ფრაზაც, რომ ვარდების რევოლუცია არ დასრულებულა, როცა ბაიდენი ამბობდა, რომ ეს ჯაჭვი უნდა შეიკრას, უნდა დასრულდეს დემოკრატიული რეფორმებით. პირველ რიგში ზოგი ამ დასასრულს აღიქვამს ძალაუფლების გადაბარების წერტილში, დასრულდა თითქოს ეს ყველაფერი. აი თქვენ როგორ პასუხობთ ამ ყველაფერს? მე არ ძალაუფლების გადაბარების პროცესი, მშვიდობიანი გადაბარების პროცესი მინიმუმ ორჯერ აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ შევდგეთ დემოკრატიად. ვარდების რევოლუციამ თავი რაც მოიტანა, ორი კომპონენტი იყო. პირველი კომპონენტი, რომელიც ჩვენ როცა მთავრობაში ვიყავით, განვახორციელეთ. ეს არის ძლიერი სახელმწიფო და ძლიერი მოქალაქე. ჩვენ შევქმნით ძლიერი სახელმწიფო, მაგრამ მოქალაქის თავისუფლებების და უფლებების ნაწილში ქონდა არსებითი ხარვეზები. სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით მეორე თავი რამ, ხელისუფლების გადაბარების მშვიდობიანი პრეცედენტი და მოვიდა ხელისუფლება ივანიშვილის, რომელიც ადამიანის ეგიდით მოვიდა და ფეხქვეშ გათელა და ყოფა უტირა ამ ადამიანს არაერთხელ. ამიტომ რა თქმა უნდა, ვარდების რევოლუცია ჯერ არ დასრულებულა, იმიტომ რომ ვარდების რევოლუციის იდეა მდგომარეობს სწორედ ძლიერ სახელმწიფოში ძლიერი მოქალაქე. და ძლიერი მოქალაქის მიმართულებით ეს ნიშნავს ძლიერ თავისუფალ სასამართლოს, ეს ნიშნავს თავისუფალ მედიას, სადაც სიტყვის გამოხატვის საშუალება ადამიანებს აქვს, ეს ნიშნავს უმცირესობების დაცვას და რომ არავის არ ქონდეს შიში არსებობის ამ ქვეყანაში. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა, ვარდების რევოლუცია მისაყვანია წინ და ბოლომდე ამისაყვანი. ისევე როგორც მეორე და მთავარი პრეცედენტი, მეორეჯერ უნდა შეიქმნას ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლილების იმისათვის, რომ მართლა რეალურად ვისაუბროთ ჩვენ დემოკრატიაზე. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს რეაქცია, ეს რეაქციონიზმი, რასაც ხედავთ, ეს საბჭოთა რევანშია, ნეოკომუნისტების რევანში არასაც ხედავთ, მაგრამ ვარდების რევოლუციის მონაპოვრებს ვერავინ წაშლის და ჩვენ ხედავთ, რომ ის რაც გასაკეთებელია, ანუ ძლიერ ქვეყანაში ძლიერი ადამიანი, ეს სწორედ აი ამ ხალხის და ისევ ასეა, ვისაც მოწონს ან არ მოწონს, ისევ მიხეილ სააკაშვილის მნიშვნელოვანი მონაწილეობით მოხდება. მე ამაში ვარ აუცილებლად დარწმუნებული. ამიტომ მისი თავისუფლება დღეს, როგორც არის, მე არ ვიტყვირო, სიმბოლურია, რომ ის ციხეშია. სიმბოლოები არ მომწონს. ცინიკურია და სარკაზმი არის, როცა დღეს ის ციხეშია, მაგრამ ეს ანომალია, მე დარწმუნებული ვარ, მალე დასრულდება. კი ბატონო, და გვიხარეთ კიდევ ერთხელ ოპოზიციის ტაქტიკაზე. ჩვენ ალბათ მოგვიწევს უფრო აქტიურად, მოუწევს ოპოზიციას ამ მრჩეულთან საუბარი იმაზე, რომ რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, რა ხდება მას შემდეგ, რაც თქვათ სააკაშვილის ჯანმრთელობის პრობლემა საბოლოოდ გვარდება და ის ბრუნდება რუსთავის ციხეში. ამაზე ალბათ უნდა იცოდეს ამ მრჩეულმა მეტი, ხო? მე ვფიქრობ, რომ ამ წუთას ახლა და აქ ლაპარაკის ის არის, ეს უნდა ჩამოყალიბებული სახით ჩვენ ამაზე ძალიან მალე ერთობლივი განცხადება გაკეთდება ამ კვირის განმავლობაში, მაგრამ მოკლედ შეგვიძლია ვთქვა, ხსნა მიხეილ სააკაშვილის ციხიდან არის ამავე დროს ამ ქვეყნის ხსნაზე გადის. ანუ ამ ქვეყნის ხსნა არის რიგარეშე პროპორციული არჩევნები, რაც შეიძლება მალე. ამისთვის უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ვიბრძვით იმისათვის, რომ დასრულდეს ამ ქვეყანაში ბატონყმობა, ერთპარტიული ბატონყმობა და გადავიდეთ მრავალპარტიულ კოალიციაზე. ეს არის არსებითი ცვლილება, როდესაც ხელისუფლება აღარ იქნება ბატონი, რომელიც აი ესე თითო მაკარ იმის ქეთო და კოტეს მაკარივით თავის თითო დოლარს რო დაძდევს. ივანიშვილს გულისხმობ სამარცხინო სრულიად ის ჩანაწერი, რომელიც გავრცელდა, სადაც ის თავის არს აჩენს, ხო?
ძალიან დიდი ბატონი. ანუ ჩვენი ამოცანა არის სწორედ ის, რომ არა ბატონი იყოს, არამედ იყოს მსახური. მსახური კოალიცია იქნება სწორედ მსახური. ეს არის ის, რაც მისაყვანია ბოლომდე და აუცილებლად ჩემი აზრით 22 წელი იქნება ამ თვალსაზრისით გარდამტეხი. ასე რომ თავისუფლება მიშას და თავისუფლება ამ ქვეყანას. დიდი მადლობა გიგი უგულავას. რის გამოც აი ამდენი ადამიანი დღეს გამოვიდა და აღნიშნავს ვარდების რევოლუციის 18 წლისთავს.